და აი ეგეთი განსხვავება, აი ჭიცას დავუყენებ. აი ესეთია, მოდი ახლა ეს ავაწყოთ. იგივე თანამიმდევრობით. ნუ ეს ცალკე იქნება. ამის ჩასვმა არის ადვილი, ამას ჩააგდებ ჩიგნით. ნემსირაში და დაატრიალეთ, უბრალოდ უცივ, აი ესე ამოვიდა. წინ არ უნდა მოძრაობდეს, მერე დაიჭერთ ესე ცერათითით აი ამას. ამან ტრიალი არ დაიწყოს. სანამ მაგას დავუყენეთ, მე მქონდა ეგეთი შემთხვევა, რომ ეს გაკეთებული ქონდათ. ჩხირი ქონდათ გაყრილი შიგ და იმის მოხსნასაც ცდილობდნენ რა. რასაც ვერ გააკეთებდნენ ვერასოდეს. ესე. მერე ამას. ესე. კიდევ ერთხელ ვიტყვი, აი მის იარაღის დანაღმა შეიძლება. თუ მტრის ტერიტორიაზეა სადმე მოხვდით იარაღს ხელი არ ატაცოთ, არ გამოიყენოთ, თორე შეიძლება ვიღაცა აიღოს ტყვია.